განსაკუთრებული მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობისა და პიროვნული მამაცობისათვის მედლით სამოქალაქო თავდადებისათვის ჯილდოვდებიან. ჯონი ბაკურიძე. სერგი ბარამიძე. ნუცა ბახუტაშვილი. დავით ბერაძე. დავით ბიჭიკაშვილი. სალომე ბაკუჩავა. ნიკა ბუჩაშვილი. მინდია გაბაძე. მარიამ გაფრინდაშვილი. რუსუდან დუმბაძე. აკაკი ზარქუა. ვასილ ივანოვიჩი ქოვანი. მალხაზ კანდელაკი. დავით კობიძე. ნიკოლოზ კოკაია. ანა ლომთაძე მდივანი. მარიამ მაკასარაშვილი. დეა მამისეიშვილი. მიხეილ მარტიაშვილი. მირიან მელაძე. გივი მჭედლიშვილი. მარიამ ნიკურაძე. გურამ როგავა. დავით ქაშიაშვილი.
Nana Kajaya. Alexandre Keshelashvili. Gennady Kwachakhia. Beka Qorshia. Georgi Shetsiruli. Maka Chikhladze. Ketevan Tsitskishvili. Pavle Khachidze. Irina Urua, Gildo Gadaeceva, Mishvils, Anastasia Gogolishvils. Besarion Gaprindashvili, Romelits, Veres, Reba, Dreon, Tihonis, Evas, Skak.